ივანიშვილის ციტატა ვიდეო გქონდათ, სადაც ის ამბობდა, რომ ეხა გვაპატიეთ ეს არჩევნები და შემდეგ არჩევნებზე იმდენი ოპოზიცია იქნება, რამდენიც ჩვენ გვინდა, დაახლოებით ასე იყო ფორმულირებული და აქ თითქოს აი თქვენ ახალ პარტიებს მისთვის სასურველ ველში რაღაც აღიქვამდით, ასე უყურებდით. არ ვიცი ჯერ სად არის ეს ახალი პარტიები, მაგრამ ვინც არის ნელ-ნელა ან ფეხს იქიდებს. ცოტა სკეპტიციზმი გაქვთ მათ მიმართ თუ არა, პირველ რიგში ყველას, ვინც აი ამ ვითარებაში, რაც ეხლა არის, ჯარიმები, პარლამენტიდან გამოვედით, შემოსავლები, ანუ დიდი რისკია ეს საქმე, ხო? ეხლა ვინც პარტიაში შემოვა, მარტო ჩემი პატივისცემა მათ. რა თქმა უნდა, ეს ხალხი საჭიროა და მეც და ბევრი, მაგალითად, ჩემი ყოფილი თანამშრომლები, წესიერი ხალხი თავდაცვის სამინისტროდან გამოგდებული, ახლა დასაქმდა ამ ახალ პარტიებში მარტო მიხარია, ამ ხალხს მე თვითონ ავიყვანდი სამსახურში საშუალება რომ მქონდეს. პარტიებში როგორ შეიძლება დასაქმდე? ანუ რა რესურსი აქვთ ამ პარტიებს? არ ვიცი ხა, ეგ არ არის. ხო, ეგ არ არის, მე ვთქვი, რომ მე რომ მქონდეს ამის რესურსი, სამწუხაროდ ვითარება ისეთია დღეს, ვიცით რა კანონებიც არის მიღებული, ძალიან დაფინანსების საკითხი არის ძალიან მწვავე და მტკივნეული. მაგრამ მე არ მინდა რომ ვიღაცამ შემოგვაპაროს ტროას ცხენი და ეს ყველაფერი წყალში ჩაგვეყაროს, ეს დიდი ტრაგედია იქნება.